Ay diye fissaza pulo bana kmasa hemzi posta minuli fena tevis karma loba şi sopel porçi akiyete sande yakal gazıda sunas bilzla. Gres sakafelos universitet çişi macame beli konferensiya mi binare ops. Rişim degaz lidere bi sabahsoro sertifikat evit da cilo bebiyen. Birazcık şimdi o geçerli bir bolas, dediğim adım var, çamur kodit. Da idare ettiğim gülüt sahtron, çünkü olan merte çevreli tro marklats, bolas dindi akıl gazdırı şekrebe galaketet. Amza polis mantılızı, tavarı sarısın, böyle mi akıl gazdam gayet sürmek maneti, o eserti. Ve öyle zalem bir şey olmanı, albat İsa bitkirom. Zalem böyle mi gayet o, am çöyeli sarıtı Konize bir şey sahip. Eklat zaten ben magar tet Facebook serum kuaşıyla varo eklat zamo videodum. Tıkar eklara daun tavır belgiyar koçuyla bana. O da sırulun dizga çabuk. Bu evzade çende git mesmiş. Anu interesi sakma o didiya. Da o pikro pro pro da o pro ga izlebe es interesi. Am to didi magloba tite o kuyengaz. Am kola pes pişta am kola pes organize pişta. Sazapulu banakti romlasat sauseba çeva jamept da ასევე პატარა ანგარიშიც გვექნება, რასაკითხები არის და რა ასე ვქოთ, რა სამუშაოებია უკვე ჩატარებული, ანუ ამ პროექტის დაწყებიდან, ვიცით რომ პროექტი გასული წლის დეკემბერში დაიწყო, ბევრი თქვენგანი იმ დროიდან ხართ ჩართული ამ პროექტში, ზოგიერთი შემდეგ პერიოდში შემოვერთით, ზოგიერთი ეხლა ბანაკში შემოვერთით და მოკლედ აი ამ პატარა ანგარიშს მოვისმენთ და გავივლით თუ რა ხდება და როგორ ხდება, ანუ რას მივახციეთ ყველა მერთან. Მეორე ასევე ვისაუბრებთ რა თქმა უნდა საომოლოგიკებზე, რა გვაქვს საერთო მიზნები, რა შეიძლება გავაკეთოთ ერთად, როგორ გავაფართოვოთ თუ გავამყაროთ ჩვენი ქსელი რომელიც გვაქვს და მესამე ასევე ვისაუბრებთ ზამთრის ლიდერთა სკოლაზე, რომელსაც ვფიქრობთ რომ გავაკეთოთ. ზამთრის სკოლა არ იქნება ახლა ესეთი მასშტაბური და მრავალრიცხოვანი, რომელიც როგორც იყო ზაფხულის ბანაკი, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ასევე საინტერესო იქნება. უფრო იქნება შინაარსობრივად დატვირთული სასწავლო საგანმანათლებლო ნაწილი, ვიდრე ვთქვათ რაღაცა ლაშქრობა და ასე შემდეგ, რაც ჰქონდა ზაფხულის ბანაკზე. და შემდეგ ასევე ვისაუბრებთ ზოგადად ერთი წლის მანძილზე, რა გეგმა შეიძლება ჰქონდეს ყველას ერთად. ეს არის შეჯამება ფაქტობრივად იმის, რაც ვენახევრის მანძილზე სოფელში ვიდიოდა, ეს იყო ახალგაზრდების ყველაზე დიდი შეკრება და აქ შეიმჩნევა ლიდერები, რომელმაც ორგანიზება გაუწია სამყაროს. ძალიან მაგარი ახალი თაობაა, ძალიან მაგარი ახალგაზრდები არიან და ეს არის ყველაზე დიდი ქსელი ახალგაზრდობის ქსელი საქართველოში და მართლა მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა თავის წვლილი შეიტანონ ყოფის აღმშენებლობის პროცესში. საამბავო ამბიციები კი, გეგმები კიდევ უფრო ამბიციურია, მომავალს 1000 ახალგაზრდა უნდა შეიქმნას და ასევე იქნება ზამთრის ლიდერთა სკოლა, ასევე იქნება ძალიან ბევრი ტრენინგი, ლექცია, სემინარი, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი მიიღებს. პირველ რიგში დღევანდელი შეხვედრა გამოდგა ძალიან დაფიქსირებული, როგორც საქართველოს სამინისტროს აიგოს ბანაკის ბანაკის შემდეგ ერთ-ერთი შემაჯამებელი შეხვედრა აღმოსავლეთ საქართველოს ლიდერებთან, სადაც კიდევ ერთხელ რეალურად გადავხედეთ იმ შედეგებს, რომელიც ჩვენ მივიღეთ ბანაკში ეკონომიკური სტაბილიზაციის გადაზიანების თვალსაზრისით და მომავალი პერსპექტივებს დავსახეთ. რეალურად ჩვენ მომავალში ორი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ნიშნული, როდესაც ზამთარში ლიდერების სკოლა გვექნება, ბუნებრივი ეს პროცესი გეომეტრიული პროგრესით იზრდება. რეალურად საზოგადოებამ დაინახა, რომ გაჩნდა ახალი თაობა, რომელიც მზად არის ახალი სახელმწიფოს მშენებლობისათვის და ამ სახელმწიფოს ჩვენ პირობით დავაქვით სახელმწიფოს 3.0. და რეალურად ამ პროცესში ჩართულია დღეს საზოგადოების აქტიური წევრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. აქამდე ეს პროექტი ხორციელდება საქართველოს 12-13 ქალაქში და 63 მუნიციპალიტეტში, ხოლო 5 ოქტომბრიდან ეს პროცესი უკვე გადაინაცვლებს თავმოჩემილა მითხრათ 1059 თვითმართველ თემში, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ თუ წინა ბანაკი მაგალითად დათვლილი იყო და ჩვენ შევიკრიბოთ სადღაც 10000-მდე ახალგაზრდა, მე არ შემეშინდება ამ ციფრის დასახელების, ჩვენ უკვე ვიქნებით სადღაც 100000 ახალგაზრდა უკვე გაზაფხულის ბოლოს, როდესაც დაორგანიზდება საზაფხულო უზარმაზარი ახალგაზრდული შეკრება. ეს არის ლიდერების შეკრება, რომელიც მონაწილეობდა ამ
საერთოდ საკუთარ სამინდორის მანეჯერი. ამ შეკრების მიზანი არის ეს ლიდერების დაგეგმა რამდენიმე ფიანი აქტივობა შეგაფორმება ჯგუფში რეგიონების მიზნით. ეხლა ზოგადად მუშაობა არის ის წარმოადგენს დაშიფრების მოკვე არსებული ლიდერების დატრენინგება და მათი ესე ვთქვათ გადამზადება მოხდა საინფორმაციო დონემდე. შემდგომ უკვე მოხდება ამ დატრენინგებული ლიდერების შესვლა საზოგადოებაში, ამ ჩვენი მიზანია ძირითადად სოფლებში შესვლა. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ისეთი სახის ტრენინგები, რომლებიც დაეხმარებათ ამ ადამიანებს მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზაცია და მოხდეს მათი რესოციალიზაცია. დღეოდენ საქმეს იყო ამ პროექტები ნაწილი, ეს იყო ლიდერების შეკრება, დასავლეთ საქართველოს ლიდერები ვიყავით. დღევანდელ დღეს ჩვენ ჯგუფება დავიყავით და ქონდა დავისახოთ ჩვენი სამაროვნო გეგმები, ქონდა ამ პრეზენტაცია. უნობრივია ჩვენ დაწყებული ვართ ჩემს რეგიონში, მაგალითად ტაცის მუნიციპალიტეტში, ჩვენ დაწყებული ვართ ბუჯაობის საქმეზე, როგორ უნდა შევიმართოთ საქმეები, როგორ უნდა განვავითაროთ ჩვენი სამაროვნო ურთიერთობა ამ ადამიანებთან, როგორ უნდა მოვიზუსოთ ახალი ადამიანები და ზოგადად სამაროვნო გეგმებთან დაკავშირებით, ასე რომ ჩვენ მზად ვართ ასე რომ ვითანამშრომლოთ ინოვაციებსა და განვითარების პროექტთან, არა მარტო ამ პროექტში, არამედ დავგეგმოთ და განვახორციელოთ სხვადასხვა განვითარების პროექტები IT-ში. გიორგი კვიჟინაძე. ციცი თარხნიშვილი. ბექან ხორჩილავა. მოდანი მანჯავიძე. თემური ცაცანაშვილი. ვასი კონოზაძე. ნიკა დოლაბერიძე. მარიამ არუთინოვი. ირინა ბერძენიშვილი.